ასობით მეცნიერის თანახმად COVID-19 დახურულ სივრცეში ჰაერით ვრცელდება პატარა ნაწილაკების მეშვეობით. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციისადმი წერილში 32 ქვეყნის 200-ზე მეტი მეცნიერი მოითხოვს, რომ ორგანიზაციამ შეცვალოს თავისი მითითებები კორონავირუსის გავრცელების თაობაზე. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია დღემდე აცხადებს, რომ COVID-19 ვრცელდება ხველებითა და ცემინებით წარმოქმნილი წვეთოვანი ნაწილაკებით, რომლებიც ეცემა ზედაპირზე და რომ პირდაპირ ჰაერში გადაცემა იშვიათია. ღია წერილი მომავალ კვირაში გამოქვეყნდება სამეცნიერო ჟურნალში. ახალი კვლევის თანახმად, COVID-19-ის შტამი, რომელიც ამჟამად დომინირებს მსოფლიოში, ჩინეთში აღმოჩენილ ადრეულ ვარიანტზე უფრო გადამდებია. ჟურნალ Cell-ში გამოქვეყნებულ კვლევაში ნათქვამია, რომ ევროპიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში გადასული ახალი შტამი უფრო გადამდებია, მაგრამ როგორც ჩანს, უფრო მძიმე დაავადებას არ იწვევს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის წამყვანი მეცნიერის სუმია სვამინათანის თქმით, მეტი კვლევაა საჭირო იმის დასადგენად, როგორ მოქმედებს სხვადასხვა შტამი მოსახლეობაზე. All viruses mutate, and that is to be expected. Recently, there's been some finding that a specific mutation, which is called the D614G, may make the virus replicate more. So this is a finding in the laboratory. When the virus is grown in the laboratory, if you take a virus with this mutation, it seems to grow better. It seems to replicate faster, which means that it may be more transmissible. But it's a long way between finding something in the laboratory and then showing that it actually makes a difference to the epidemiology or the clinical presentation of patients who may be infected with the virus with this mutation. ერთი კარგი ამბავი შინაური ცხოველების პატრონებისთვის. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის თანახმად ძალზე მცირეა იმის ალბათობა, რომ ცხოველებმა COVID-19 გადასდონ პატრონებს. There's very little risk from domestic animals because there was some concern about domestic animals becoming a source of infection. კორონავირუსი რამდენიმე ცხოველს დაუდგინდა, მათ შორის შინაურ კატებს, გრცვინებსა და ვეფხვებს, მაგრამ შინაური ცხოველებიდან ადამიანზე დაავადების გადასვლა არ დასტურდება. მედმუშაკები ევროპასა და სხვა ქვეყნებში შეშფოთებას გამოთქვამენ, მას შემდეგ რაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მედიკამენტ რემდესივირის 3 თვის სამყოფი მთელი მარაგი შეისყიდა. როგორც ჩანს, ეს წამალი ამოკლებს COVID-19-ის მძიმე შემთხვევების განკურნების დროს. ამერიკის შეერთებული შტატების ჯანდაცვის სამინისტრომ 30 ივნისს გამოაცხადა, რომ შეისყიდა რემდესივირის 500,000 კურსი. წამლის თითქმის მთელი მარაგი, რაც ხელმისაწვდომია სექტემბრის ბოლომდე. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ გამოაცხადა, რომ წვეთს მალარიის წამლის პლაქვენილის გამოცდას COVID-19-ის სამკურნალოდ. ორგანიზაციის მკვლევრებმა აღმოაჩინეს, რომ პლაქვენილი ჰოსპიტალიზებულ პაციენტებში სიკვდილიანობაზე ძალზე მცირე გავლენას ახდენს ან საერთოდ ვერ ახდენს. კვლევა შეიძლება გაგრძელდეს იმის დასადგენად, რამდენად გამოსადეგია ის პრევენციისა და მსუბუქი შემთხვევებისთვის. გაეროს უშიშროების საბჭომ მიიღო რეზოლუცია, რომელიც მსოფლიოს კონფლიქტებში ცეცხლის შეწყვეტას მოითხოვს კორონავირუსის პანდემიის დროს. რეზოლუცია მხარს უჭერს მარტში გაეროს გენერალური მდივნის ანტონიო გუტერეშის მიერ გაკეთებულ მოწოდებას და სხვათა შორის ეხება კონფლიქტებს იემენში, სირიაში, ლიბიასა და სამხრეთ სუდანში. Yesterday, this council finally sent a sign of unity by endorsing the Secretary General's call for a global ceasefire. Resolution 2532 was long overdue. And let us now implement it together by working towards country-specific ceasefires. We all know that they can facilitate humanitarian access and serve as entry points for political talks. უშიშროების საბჭოს რეზოლუციის მიღებას აფერხებდა უთანხმოება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის თავობაზე, რომელიც არ არის ნახსენები საბოლოო ვერსიაში. სხვადასხვა ქვეყნის ჯანდაცვის სპეციალისტები COVID-19-ის ვაქცინის შექმნის სხვადასხვა ვადებზე ლაპარაკობენ. შეერთებულ შტატებში ჯანდაცვის ეროვნული ინსტიტუტის დირექტორმა დოქტორმა ფრენსის კოლინზმა თქვა, რომ ქვეყანაში მოქმედმა ვაქცინის პროგრამამ შესაძლოა წლის ბოლოსთვის მოგვცეს შედეგი.
enroll 30,000 volunteers, and that should take a matter of some months. We are all optimistic that the goal that we have set to have a vaccine that works and is safe by the end of 2020 will be met by one of the vaccines. I've just mentioned one, but of course there's several all being conducted side by side. And that we would then have by early 2021 300 million. მაგრამ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ეწინააღმდეგება ვადის დათქმას. ვინაიდან წარმატებული ვაქცინის პროდუქციაში ჩაშვებას დრო დასჭირდება. It would be unwise at this point to predict when vaccine could be rolled out. Certainly it would be in this calendar year, I think it's going to be difficult for vaccines. Vaccines may have shown efficacy by the end of the year. The question will be whether or not the scale up and production of those vaccines will be enough for us to begin vaccinating people early in 2021. ვაქცინის 150-მდე კანდიდატი განვითარების სხვადასხვა ფაზაში იმყოფება, მაგრამ გამოცდისა და ნებართვის მოპოვებას მინიმუმ 1 წლამდე შეიძლება დასჭირდეს.